კავკასუს ონლაინის საკონსტიტუციო სასამართლოში დავისთვის ემზადება. კომპანიის გარშემო მიმდინარე მოვლენებზე საუბრისას კავკასუს ონლაინის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ სარჩელის შეტანას უახლოეს დღეებში გეგმავენ. საქმე იმაშია, რომ საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ 20 აგვისტოს სხდომაზე კავკასუს ონლაინის მორიგჯერზე ამჯერად 270,000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა და ერთი თვე მისცა, რათა შებრუნდეს გარიგება, რომლითაც კომპანიის 59%-იანი წინასწარმეტყველი ნექსოლ ჰოლდინგი გახდა. კომისიის გაფრთხილების თანახმად, თუ ერთი თვის განმავლობაში შესაბამისი მოთხოვნა არ იქნებოდა შესრულებული, ჯარების ნაცვლად სხვა სახის სანქცია იქნებოდა განხილული. ამ დროისთვის უცნობია, იქნება თუ არა ეს სანქცია კომპანიაში სპეციალური მართვის დანიშნა, იმის გათვალისწინებით, რომ ვიცით, რომ ის რა რეკომენდაციას ჯინსისგან არის გაცემული, შესრულებული არ არის. რევაზ კოპალაძე, კავკასუს ონლაინის აღმასრულებელი დირექტორი, შემოგვიერთდა საქმიან დილას ეთერში. მოგესალმებით, რევაზ, მადლობა, რომ ხართ ერთად. 20 სექტემბერი გავიართ, 20 აგვისტოდან 20 სექტემბერი ერთ თვისვა და დღეს თქვენი და კომისიის კომუნიკაცია რა ეტაპზე არის, რას ელოდებით, როდის ელოდებით იმ სხვა მექანიზმს, რაც შეიძლება რომ რეგულირებელმა თქვენს მიმართ გამოიყენოს და სად არის დღეს კავკასუსი? როგორც თქვენ აღნიშნეთ, 20 სექტემბერს გავიდა ის ბოლო ვადა, რომელიც ითვალისწინებდა ტრანზაქციის უკან შებრუნებას, ანუ პირვანდელ მდგომარეობაში დაბრუნებას. გააბათილებდა, რომელიც ნექსოლის მხრიდან 59%-იანი წინ შეწყდა. ხო, ეს გადაწყვეტილება შესრულებული არ არის, ეს ვადეც ამოწურული არ ჩვენ ახლა არაერთგზის ამ ბოლო თვეების მანძილზე ვთქვით, რომ კავკასუს ონლაინის ხელმძღვანელობას, ანუ კავკასუს ონლაინის ხელმძღვანელობა მოკლებულია შესაძლებლობა სხვა ქვეყნის იურისდიქციაში შეცვალოს ეს გარიგება, რომელიც ფიზიკურ პირებს შორის მოხდა და ამაზე აღარ გავაგრძელებ საუბარს და ნუ მოლოდინს რაც შეეხება უახლოეს სხდომაზე ჩვენ ველოდებით ამ საკითხზე მსჯელობას კომისიის მხრიდან. რა ბერგეტი აქვს კომისიას, რა შეიძლება იყოს? ხო, ის საკანონმდებლო ინიციატივები, რომელიც დაამტკიცა რამდენი ბოლო საკანონმდებლო ინიციატივები, სპეციალურად ამისთვის დამტკიცებული საკანონმდებლო ინიციატივები, რომელიც რამდენიმე თვის წინ პარლამენტმა დაამტკიცა, მოგეხსენებათ, შესაძლებლობას აძლევს კომუნიკაციების კომისიას ერთპიროვნულად, სხვადასხვა ეს ძალიან მნიშვნელოვანი დათქმა არის ამ კანონში, რომ ყოველგვარი სასამართლო კონტროლის წინასწარი სასამართლო კონტროლის გარეშე აქვს სრული დისკრეცია დანიშნოს სპეციალური მმართველი და შემოიყვანოს კომპანიაში. თქვენ საკონსტიტუციო სასამართლოს სარჩელიც ახსენეთ და ეს ხათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს სარჩელის ერთ-ერთი და არა ერთადერთი თემა გასაჩივრების არის სწორედ ეს შეუსაბამობა კონსტიტუციასთან, რომ სპეციალური მმართველი იმ ინსტრუმენტებით, რომლითაც არის აღჭურვილი და შემოვა კომპანიაში, არის პრაქტიკულად სამეწარმეო თავისუფლების შეზღუდვა კომპანიის, იმიტომ რომ იმ ინსტრუმენტებით, რომელსაც ის ფლობს, შეძლებს შეასრულოს არა კომუნიკაციების გადაწყვეტილება ტრანზაქციის შესრულების, არამედ პირდაპირ მნიშვნელობით შეუძლია კომპანია გააკოტროს. და დავაზუსტოთ, იმიტომ რომ თქვენ ამბობთ, რომ თქვენ არ გაქვთ რა ბერკეტი, რომ სხვა ქვეყნის იურისდიქციაში შეხვიდეთ ორ კერძო პირს შორის დადებული შეთანხმება, რაიმე ფორმით შეცვალოთ, არა თუ გააოქმოთ, რას იღებს კომუნიკაციების კომისია, თუ კი სპეცმართველი იქნება დანიშნული? მას ექნება ეს შესაძლებლობა, რომ ის მოთხოვნა, რაც კომისიას ჰქონდა, იყოს მე სრული პასუხისგებლობით გეტყვით და შემიძლია ნებისმიერ ასპარეზზე, ნებისმიერთან ვიკამა თუ ამ თემაზე, რომ სპეციალური მართვას არა მოკლებული ამ შესაძლებლობას, რაც ვერ გააკეთა კომპანიის ხელმძღვანელობამ, კავკასუს ონლაინის მენეჯმენტმა, ზუსტად იგივე პრობლემები ექნება სპეციალურ მართვას და გამო ჩვენ ამაზე სხვათაშორის არაერთგზის დავსვით შეკითხვები დახურულ და ღია საკომიტეტო მოსმენებზეც პარლამენტში და ამაზე პასუხი ვერ მივიღებთ. მე მარტო მაგალითს გეტყვით და უფრო სრული წარმოდგენა რომ შეიქმნათ პრობლემის არზე, რომ მაგალითად ერთ-ერთი დეპუტატის და კომუნიკაციების კომისიის თანამშრომლის მხრიდან მივიღეთ პასუხი ამ კითხვაზე, როგორ შეძლებს სპეციალური მართველი შეაბრუნოს ტრანზაქცია უკან, რაზეც მივიღეთ პასუხი, რომ სპეციალური მართველს შესაძლებლობა ექნება, რომ არ გაანაწილოს დივიდენდი. და რა შეჭirdება აქციონერს კომპანია, რომლისგანაც ვერ მიიღებს დივიდენდს? ეს არის ბერკეტი? ეს არის ერთ-ერთი ბერკეტი და სწორედ ამას გეუბნებით. ნახეთ, დივიდენდის არ განაწილების გამო კანონიერი მფლობელი
კომპანიაში აქციებს არ დათმობს, მაგრამ არ განახორციელებს იმ ინვესტიციებს, რომლის განხორციელებასაც გეგმავთ. ამიტომ ვამბობ, რომ ის ინსტრუმენტები, რომელთაც აღჭურულია სპეციალური მმართველი, არის პირდაპირ მნიშვნელოვანი. აი, რაბადით შეიძლება იყოს სპეციალური მმართველი ამ თანამდებობაზე შემოყვანილი და რას იღებ, რა ინფორმაცია შეიძლება მიიღოს კომუნიკაციების კომისიამ? Garda imisa, razet stoma realurat sheudzria ro khondes. Ana, verapher informatsias ver mirebs da zalyan didi madloba am kitqvistvis, tken zalyan kai kitqva dasvit vadastan dakavshirebit, ramdeni khani sheileba iqo spetsialuri martveli kompaniashi. Tu me shegaxsenebt, rom tavdapirvelat kanon proektshi spetsialuri martvels ertkva droebiti martveli da kanoni itvalistsinebda 2 zlian vadas. Tumsa mere, ano ორი წლის თავზე მას ჰქონდა შესაძლებლობა გაესხვისებინა აუქციონზე კერძო საკუთრებაში არსებული ქონება. ანუ პირდაპირ ექსპროპრიაცია გაეკეთებინა მენეჯერი, დაქირავებული დირექტორი, დაქირავებული აღმასრულებელი დირექტორი სხვის ქონებას როგორ ყიდის? კი, ასე იყო პირვანდელ კანონში. თუმცა შემდეგ ეს ნორმა, რომ მას აუქციონზე შეეძლო ამის გაყიდვა, ამოღებულ იქნა, მაგრამ ამოღებულ იქნა მისი კომპანიაში ყოფნის ვადიანობაც. და მთავარი არსი ის არის, რომ თუ მაგალითად თავიდანვე საკომიტეტო მოსმენებზე და კანონ პროექტის დონეზე ჩაითვალა, რომ სპეციალური მმართველის მიერ სხვისი ქონების აუქციონზე გადან არის არასწორი, უკანონო და არაკონსტიტუციური, მიუხედავად იმისა, რომ კანონ პროექტიდან ეს ნორმა იქნა ამოღებული, ვადის ამოღება სპეციალური მმართველის ყოფნისა კომპანიაში და იმ ინსტრუმენტებით აღჭურვა ზუსტად იგივე შედეგის მომტანია. მიუხედავად იმისა, რომ სპეციალური მმართველი 2 წლის თავზე არ გაყიდის ქონებას, ის თავიდანვე უკვე მოდის როგორც კომპანიის ახალი მესაკუთრე და სახელმწიფოს წარმომადგენელი. ამიტომ საბოლოო ჯამში არსობრივად არაფერი არ შეცვლა. უბრალოდ ის ძალიან თვალშისაცემი ნორმა იყო, რომ პირდაპირ ეწერა, რომ ყიდდა სხვის ქონებას. თუმცა კანონი საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდა ისე, რომ მიუხედავად ამ ნორმის ამოღებისა და უვადოდ მისი დანიშნვისა, პრაქტიკულად პირველივე დღეს განხორციელდება ის, რაც უნდა განხორციელებულიყო 2 წლის თავს. ერთ კითხვასაც დავსვამ და ანუ რეალურად დღეს თქვენ ემზადებით საკონსტიტუციო სასამართლოსთვის, ელოდებით კომუნიკაციების კომისიის მხრიდან შეკრებას და შეხვედრას რიგ თემებზე. თქვენ არ გაქვთ ამ დრომდე ცდომა, რომ რამე შეცვალოთ იმ გარიგებაში, რომლის გამოც ამ პერიოდში კავკასუს ონლაინს აქვს ძალიან ბევრი ჯარიმა დაკისრებული და ასე შემდეგ, საშუალო და გრძელვადიან პერიოდში კავკასუს ონლაინის ფუნქციონირების რისკები და მიმდინარეობა მინდა რომ შემიფასოთ იმ რეალობიდან გამომდინარე, რომ ყველა ეს პროცესი კომპანიისათვის სარგებლის მომტანი ჯერჯერობით არც ერთი არის რაც დავასახელე. არა, სარგებლის მე შეგახსენებთ, რომ ბოლო 1 წლის წინ დაიწყო საზოგადოდ ეს პროცესი, იმიტომ რომ კომპანიას ჯერ ავტორიზაციის გაუქმებით ემუქრებოდნენ, შემდეგ სპეციალური მმართველის დანიშნვის და თქვენ რა კითხვასაც სვავთ, 1 წლის თავზე ამ პროცესს მაგრამ რა თქმა უნდა უკვე თავისი შედეგი გამოიღო, იმიტომ რომ ახლა ბიზნესისთვის ყველაზე დიდი პრობლემა არის განუსაზღვრელობა, ხო? ანუ იმის არ ცოდნა რა მოხდება, ხო? ეს პროცესი რაც უფრო გახანგრძლივდება, რა თქმა უნდა, ეს ახლა კომპანიის მომგებიანობაზეც აისახება, მის სტაბილურობაზეც, იმიტომ რომ ჩვენ ყავს მომხმარებლები, ხო, რომლებიც რაღაც აკვირდებიან ამ პროცესს, არ გძნობენ თავს საკმარისად კომფორტულად და უსაფრთხოდ იმის გათვალისწინებით, ანუ რა პროცესებიც ვითარდება კავკასუს ონლაინის გარშემო. თუმცა აქ არ შემიძლია არ დავამატო, რომ ის შესაძლებლობებიც რაც ხელიდან გავშვით, ხო? ანუ ახალი ინვესტორის გეგმა მოგეხსენებათ, იყო ძალიან დიდი ინვესტიციის განხორციელება საქართველოში. ერთი მხრივ, როგორც ციფრული ხაბის საქართველოში აშენებით, მეორე მხრივ ზოგადად კომპანიის ინფრასტრუქტურის განვითარებით და მისი გეოგრაფიული არეალის ზრდით. ეს არის უზარმაზარ თანხებზე საუბარი და ახლა ჩვენ ამ ძნელბედობის ჟამს, რომელშიც ვიმყოფებით, ხო, პრაქტიკულად დავკარგეთ ის უცხოური ინვესტიცია, რომელიც შეიძლება საქართველოში შემოსულიყო უცხოური ვალუტის თვალსაზრისით და შვება ყოფილიყო როგორც ლარისთვის და ასევე ეკონომიკისთვის, მაგრამ ეს ფული, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, კიდე უნდა დახარჯულიყო იმ ინფრასტრუქტურის მშენებლობისთვის, რომელიც ქვეყნის კონკურენტუნარიანობას გაზრდიდა კიდე გლობალურ ეკონომიკაში და ამიტომ ეს დაკარგულია თუ გაჩერებული? არა, ეს გაჩერებული არა, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს დაკარგული არ არის, ეს გაჩერებული არის და ზოგადად, მაგრამ იცით რა, დაკარგული არის ის დრო, რაც ჩვენ დავკარგეთ ამ დავაში. ბოლო კითხვა არის ესეთი, 250,000 არ არის
არც ისე ვიცი ბოლო ჯარიმა არის თუ არა, მაგრამ არ არის პირველი ჯარიმა, რაც კავკასუს ონლაინის ჯარიმების ჯამური ოდენობა მაინტერესებს. მილიონაზე მეტია და სტატუსი, ბატონო, ანუ ეს ასე ვთქვათ, გასაჩივრდება კომპანიის მხრიდან, ანუ რა იურიდიული სტატუსი აქვს? პირველი, ყველა ჯარიმა არის გადახდილი. ყველა ჯარიმა არის გადახდილი, იმიტომ რომ ხშირად ამბობენ ხოლმე ტელევიზიაში, რომ ანუ შეიძლება ის ინერციით ადამიანები ფიქრობენ, რომ ახან ჩვენ რაღაცას ვასაჩივრებთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ამას არ ვიხდით. ასე არ არის. ანუ ყველა ჯარიმა გადახდილია, ბოლო ჯარიმა, რომელიც დაგვაკისრეს, მისი გადახდის ვადა ჯერ არ დამდგარა. ამასაც წინარე ჯარიმებიც გადახდილია. ყველაფერი გადახდილია ვადაში, რა თქმა უნდა. ანუ ჩვენ ერთი დღეს გადაცილებთ. რა თქმა უნდა, გადავიხდით, უბრალოდ ვადა არ არის გასული. მაგრამ ასაჩივრებთ. დიდი ენთუზიაზმი არ მაქვს, რომ ისრე მე რაღაცები ვიღე, მაგრამ ყველა ჯარიმა და ამ ჯარიმის გარდა ყველა გადაწყვეტილება კომუნიკაციების კომისიის არის გასაჩივრებული სასამართლოში, თუმცა ისიც აღნიშნვის ღირსი არის, რომ ამ ხნის მანძილზე საქალაქო სასამართლოში ჯერჯერობით ესეთ ზეპირი განხილვები, არსებითი განხილვები ამ დავების ჯერ არ მომხდარა. თუმცა ყველაფერი გასაჩივრებულია. კარგი, მადლობა რევაზ კოპალაძეს, კავკასუს ონლაინის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობა, ჩვენ ვიყვებით ამ თემას და ვადასტურებ, რომ კომუნიკაციების კომისიის წარმომადგენელი ნებისმიერ დონეზე, როცა იქნება მზად, ექნება სურვილი ამასთან დაკავშირებით და ამ თემაზე და სხვა თემებზე გააკეთოს კომენტარი. BMG-ს, Forbes-ის პლატფორმები ყოველთვის გახსნილი არის ამ და სხვა თემებზე სასაუბროდ.